მაური თელავის საკრებულოში. რაც შეეხება ერთადაც მას დაბაშმერის ტერიტორიას აკეთებს თანხა. უწყლობა ატენში. წყალი არ არის და სარწყავი წყალი არის. ვისაუბრებ და შეგვიყვნენ რომ იქნებაოდა. სიახლე იპოთეკური სესხის მიღებასთან დაკავშირებით. ბანკი თქვენ ფულს არ შეგარჩენთ და ვერ შეგარჩენთ. საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია რეგიონ ნიუსი. რეგიონებში განვითარებულ ახალ ამბებს ქეთი ილურიძე გაგაცნობთ. ქარელის მცხოვრებლები ადგილობრივი დეპუტატების ძმებისთვის მიწის გადაცემის შესაძლებლობას აპროტესტებენ. ოპოზიცია, რომელიც მოსახლეობის მოთხოვნას უერთდება, მწვავე ზოლში მშენებლობის დაწყებას დაუშვებლად მიიჩნევს და მერის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. ქარელის საკრებულოში აღნიშნული თემის განხილვა დღეს გადაიდო, მაგრამ ხელისუფლება მიწის გასხვისებას მაინც აპირებს, მხოლოდ იმ ადამიანებთან კონსულტაციების შემდეგ, რომლებმაც მშენებლობის საწინააღმდეგოდ 100 ხელმოწერა უკვე შეაგროვეს. ვის გადაცემა მერიას საკრებულოში ქართული ოცნების დეპუტატების ახლობლებისთვის, კომერციული საქმიანობისთვის სურს. ადგილობრივებმა 100-ზე მეტი ხელმოწერა შეაგროვეს და მოითხოვეს, რომ საკითხთან დაკავშირებით მათი აზრის გათვალისწინება დაუყოვნებლივ მოხდეს. ინფორმაცია მოგვივიდა, რომ ეს ზოლი რეკრეაციალური ზოლია და სხვისდება, რომელიღაცა ჩინოვნიკზე და ამას არ დაუშვებთ. ძალიან კარგად იცის ჩვენმა დავრობამ ვისაც აძლევენ და ჩვენი დასახელება აღარ არის საჭირო. უაზროთ არავინას, ხო იცის, ციხე შიგნიდან ყდება, თუ ციხე შიგნიდან არ გამოვიდა ხმა, გარეთ ჩვენ ვერაფერს ვერ გავიგებდით. აგერ ჩემი ბინა და ერთი ისა ფესოვმა კედელი სულ დამიზიანეს. 10-ჯერ ავიტანე განცხადება გამგებელთან. უარი მითხრა ხის მოჭრა როგორ შეიძლება? ეხლა შეიძლება ხეების მოჭრა? არავითარ შემთხვევაში არ ვაპატიებთ ამას. მოსახლეობის პროტესტს უერთდება პატრიოტთა ალიანსის წევრი ზურაბ ქველიძე. იგი აცხადებს, რომ აღნიშნული გადაწყვეტილებით კანონი ირღვევა, რის გამოც ქარელის მერის პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. ქველიძის განმარტებით, სკვერის გასხვისება და მწვანე ზოლში რაიმე სახის მშენებლობა დაუშვებელია. მან წინადადება შემოიტანა მერმა ისე, რომ შეუსწავლელი იყო, შეუსწავლელი რა იყო, რომ კრება არ იყო მოწეული, ხალხს არ შეეკითხა არაფერს, ესე ერთპიროვნულად თვითონ გადაწყვიტა, რომ ხო, აი განცხადებას მე მივცემ ამიტომ. ეგრე არ შეიძლება. ეს არის კანონის დარღვევა, ეს არის, რა ვიცი მე, უფრო მეტი. ანუ მერმა კანონი დაარღვია. რა თქმა უნდა, ეს არის კანონის დარღვევა, პირდაპირ ჩაიხედეთ თვითმმართველობის კოდექსში. ეგრეთ წოდებული 60 ბინიანის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მიწის ფართობის გასხვისება მიუღებელია ქარელის საკრებულოში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლისთვის. თამარ დიასამიძემ დღეს ქართული ოცნების იმ დეპუტატების სახელები და გვარები გაასაჯაროა, რომელთა ძმებსაც აღნიშნული ტერიტორია სურთ. დიასამიძის განცხადებით ადგილობრივი ხელისუფლება მმართველ პარტიასთან დაახლოებულ პირებს სასათბურე პირობებს უქმნის. ეს მიწის ნაკვეთები იყო თამარ მეფის ქუჩაზე განკუთვნილი. ერთი წუთი ბოთის ხიხით განკუთვნილი იყო იჯარით სარგებლობაში გადასაცემად მოქალაქე ავთანდი ლოინიშვილისათვის 100 კვადრატული მეტრი და მოქალაქე ლევან მეხრიშვილისათვის 163 კვადრატული მეტრი. ესენი არიან ჩვენი საკრებულოს დეპუტატების, ოცნების დეპუტატების, კახა როინიშვილის ძმა ავთანდი ლოინიშვილი და ნიკო მეხრიშვილის ძმა ლევან მეხრიშვილი. ქართული ოცნების დეპუტატების კახა როინიშვილისა და ნიკო მეხრიშვილის ძმებისთვის მიწის ფართობის გადაცემაზე ქარელის საკრებულოს დღეს უნდა ემსჯელა, თუმცა ეს ასე არ მოხდა. დღის წესრიგში შეტანილი ცვლილებები მოგვიანებით ქარელის მერმა განმარტა და განაცხადა, რომ საკითხის განხილვის გადადება მოსახლეობის პროტესტის გამო მოხდა. ზაზა გულიაშვილის განმარტებით აღნიშნულ ტერიტორიაზე ღია კაფე უნდა მოწყობილიყო, სადაც ნაყინის რეალიზაცია მოხდებოდა. ქართული ოცნების დეპუტატის ძმა იყო თუ არ იყო, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ მე შემიძლიათ იჯარის ფართობზე იმდენ ადამიანს აქვს მომართული, იმათ პოზიციას და პარტიულ კუთვნილობას ნამდვილად არ ვკითხულობ. ჩემი როგორც მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი არის ის, რომ
ქარელის ლამაზი იერსახე იყო შენარჩუნებული და ბიუჯეტში შემოვიდა შემოსავალი. აი ეს არის უნდა აშენებულიყო ესე რომ ვთქვათ საზაფხულო სანაყინი ღია კაფესავით ესეთი ლამაზი კონსტრუქციით. თამარ მეფის ქუჩაზე მდებარე სკვერში 100 კვადრატული მიწის ფართობის გასხვისებას ქარელის მერია მაინც გეგმავს. ეს კი მას შემდეგ მოხდება თუ გულიაშვილის უწყება ადგილობრივი მცხოვრებლებისგან ნებართვას მიიღებს. ატენის მოსახლეობა მეორე წელია უწყლობით იტანჯება. დღის განმავლობაში გამოყოფილი 15 წუთიანი შუალედი იმდენად მცირეა, რომ ადგილობრივები იძულებულნი არიან წყალი იყიდონ ან მეზობელი სოფლიდან მოიტანონ. მოსახლეობა სასმელთან ერთად სარწყავი წყლის არარსებობასაც აპროტესტებს, რის გამოც მათი განცხადებით მოსავალი ხმება. დღეს გამართული საპროტესტო აქციის საპასუხოდ ხელისუფლებამ 2 თვის შემდეგ ტენდერის გამოცხადების პირობა დადო. ატენელები სატკივარზე, რომლებიც გზის გადაკეტვით იმუქრებიან, ტელეკომპანია დია დაინტერესდა. ვისე ყოფა ეგენი მოაშორე ეხლა ამაც მოსმე ხიდისას მოაგვეთ ხარ მოგვეცი ჩვენ იმიტომ გეჩხუბებით რომ რამდენი წელი ვერ მოაგვა არის საფრთხეში ვერ მოაგვა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ატენის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემის გასაპროტესტებლად კიდევ ერთხელ შეიკრიბა. ადგილობრივები ამბობენ, რომ წყალი დღის განმავლობაში მხოლოდ 15 წუთის განმავლობაში მიეწოდებათ, რა დროსაც მარაგის შევსებას ვერ ახერხებენ. მოსახლეობა იძულებულია წყალი იყიდოს ან მეზობელი სოფლიდან მოიტანოს. წყალი საერთოდ ხო ჩვენგანა გადის ხიდის თავში სამი ხაზი გადის და ასეთ ხაზიდან უკვე ჩავდია ხანა ხიდის თავში ავამ შე იქიდან მომაქვს წყალი ჩვენგან გადადია იმ სამი მაგისტრალზე და ჩვენ წყალია იმათ წყალია სოფელში პრობლემა სარწყავი წყლის არარსებობაც წარმოადგენს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მოსავალი ხმება და შესაძლოა ისინი შემოსავლის გარეშე დარჩნენ. ატენელებმა დახმარება დღეს შიდა ქართლის გუბერნატორის მოადგილესა და გორის მუნიციპალიტეტის ვიცე-მერს თხოვეს. წყალთან დაკავშირებით, სასმელი და სარწყავი წყალთან დაკავშირებით, რომ არ აქვს სათანადოდ და მოთხოვნები ყავს, რომ დაგვეხმაროს გამგეობა. წყალები წყალი არ არის და სარწყავი წყალი არის. ვისაუბრებ და შეგვირდნენ, რომ იქნებაო და მოვიცდით ჩვენც. სიმონ გულედელმა ადგილობრივებს პირობა მისცა, რომ პრობლემა 2 თვეში მოგვარდება. მისი განცხადებით, სამუშაოების ჩასატარებლად ტენდერს უახლოეს პერიოდში გამოაცხადებენ. ატენში წყლის პრობლემასთან დაკავშირებით მომზადებულია საპროექტო სახარდამჭერა დოკუმენტაცია, რომელიც თვალისწინებს მთლიანად წყალშემკრების სისტემის მოწყობას, რომელიც უახლოეს პერიოდში გამოცხადება ტენდერი უკვე სამუშაოებზე. ტენდერის დასრულების შემდგომ დაახლოებით 2 თვის ვადაში უნდა იყოს დასრულებული აღნიშნული სამუშაოები. ატენელებს სასმელი წყლის პრობლემა უკვე მეორე წელია აწუხებს. იმ შემთხვევაში, თუ პრობლემა ამჯერადაც არ მოგვარდება, ისინი მასშტაბურ აქციებს აანონსებენ და გზის გადაკეტვითაც იმუქრებიან. სხდომაზე სოციალურ და ძეგლთა დაცვის პროგრამებში ცვლილებების შეტანის დროს მუნიციპალიტეტის ძეგლთა დაცვის სამსახურის უფროს ვახტანგ გაგნიძესა და საკრებულოს წევრ ლევან კოჭლაშვილს შორის შელაპარაკება მოხდა, რა დროსაც გაგნიძე შეუძლოდ გახდა. კამათი ეგრეთ წოდებული დაბახნევის ტერიტორიაზე მიმდინარე არქეოლოგიურ გათხრებზე მსჯელობას მოჰყვა. ლევან კოჭლაშვილი მოითხოვდა, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელებას თანხა არ უნდა მოკლებოდა. ვახტანგ გაგნიძის განმარტებით კი ძეგლთა დაცვის პროგრამას ქალაქ თელავის ტერიტორიაზე მიწისქვეშა გვირაბების საძიებო სამუშაოები და ყორჩიბაშვილების ციხის სამხრეთ-აღმოსავლეთი ბურჯის რეაბილიტაციის პროექტის შესყიდვა დაემატა, რამაც ხარჯები გაზარდა. პროექტების განსახორციელებლად ბიუჯეტიდან ჯამში მთლიანად გამოყოფილი არის 15,300 ლარი უკვე დაიხარჯება. რაც შეეხება ერთადაც ხმა არ მივეცი, იმიტომ რომ დაბახნევის ტერიტორიას აკდება ეს თანხა
და მიემართება სხვა ახალი პროექტის, კარგი პროექტის გასაკეთებლად. უბრალოდ მე წინა შეხვედრაზე ბიუროს ხდომაზე მაშინაც უარი გამოცხადე ამ ფორმატზე, მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტს შეეძლო დამატებით 15,000 ლარი მოეძია და არ მოგვდებოდა დაგვახტების ტერიტორიის არქეოლოგიურ სამუშაოებს. ძეგლთა დაცვის პროგრამაში მოხდა ცვლილება, თანხის გადატანა მოხდა ერთი მუხლიდან სხვა მუხლში. ეს განპირობებული იყო იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ თელავის ცენტრალური თელავის და ძველი თელავის ტერიტორიაზე აღმოჩენილია გვირაბები და ამ გვირაბების საძიებო დაზვერვის სამუშაოების გასაგრძელებლად თანხა ერთი მუხლიდან გადავიტანეთ ამ გვირაბების სამუშაოების დასაფინანსებლად მუხლში. მშრალი და არაფრის მომცემი, ასე შეაფასეს თელავში მოქმედი მედია საშუალებების წარმომადგენლებამ შინაგან საქმეთა მინისტრის ქართველ ჟურნალისტებთან გამართული ის შეხვედრა, რომელზეც რეგიონული მედია არ მიიწვიეს. ადგილობრივმა იურისტებმა კი ქვეყანაში შექმნილ ვითარებას და მინისტრის სამართლებრივ მიდგომებს სისტემის თვითმკვლელობა უწოდეს. იმ გარემოებაში, რომ ბიძინა ივანიშვილი გიორგი გახარიას თანამდებობიდან გადაყენებას არ გეგმავს, ოპოზიციამ რუსული კვალი დაინახა. მმართველი გუნდი კი დარწმუნებულია, რომ მთავრობამ ის პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო, რაც სახელმწიფოს მხრიდან უნდა გატარებულიყო. ორივე მხარის მოსაზრებები დღეს ტელეკომპანია თანამგზავრმა მოისმინა. შინაგან საქმეთა მინისტრ გიორგი გახარიასა და ჟურნალისტების შეხვედრას თელავში მოქმედი ჟურნალისტები აფასებენ. მაკა მოსიაშვილი ამბობს, რომ შეხვედრაზე დასწრების საშუალება რომ ქონოდა, მინისტრს პირველ რიგში დაუსვამდა შეკითხვას, რომელი ქვეყანა ამისთვის სამშობლო. მოსიაშვილის თქმით, 28 ივნისს გამართულ შეხვედრაზე გიორგი გახარია ჟურნალისტებს მშრალ და არაფრის მომცემ პასუხებს უბრუნებდა. ჩვენ ვინხილეთ გუშინ 21 საუკუნის რამდენიმე არა, მაგრამ ჟურნალისტების და მე-20 საუკუნის კგბ-ს გენერლის ჩვეულებრივი ინტერვიუ, რომელიც კარგი თვალსაჩინო ნიმუშია მომავალი кейსისათვის, როგორი არ უნდა იყოს მინისტრი. ქვეყანაში შექმნილ ვითარებას და მინისტრის სამართლებრივ მიდგომებს სისტემის თვითმკვლელობა უწოდა იურისტმა ზურაბ ბეგიაშვილმა, რომლის განმარტებითაც გამოძიების დასრულებამდე გახარია დაკავებულ თანამდებობას უნდა ჩამოშორდეს და ბრალეულობის დამტკიცების შემთხვევაში თანამდებობიდან გადადგეს. ნებისმიერი ადამიანი, რომელზეც არსებობს სავარაუდო ეჭვი, რომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული კონკრეტული თანამდებობის პირის მიერ, ეს კონკრეტული პირი უნდა ჩამოცილდეს ნებისმიერი საქმის გამოძიებას და მხოლოდ მას შემდეგ, რაც გადაწყდება კონკრეტული პირის პასუხისგებლობის ან არ პასუხისგებლობის საკითხი, ამის შემდგომ შესაძლებელია დაიკავოს თავისი თანამდებობა. თელავის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი აცხადებს, რომ სერგეი გავრილოვის პარლამენტში გამოსვლასთან დაკავშირებით ყველა ის პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რაც სახელმწიფოს მხრიდან უნდა გატარებულიყო. ლევან კოჭლოშვილის თქმით, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებული არ არის. გავრილოვის ქმედებაზე ვის უნდა აიღო პასუხი? ჩვენი პოლიტიკური გუნდიდან მან აიღო პასუხისგებლობა, ერთი გადადგა პარლამენტის თავმჯდომარეობიდან, მეორემ საერთოდ მანდატი შეიშალა. აი შემდგომ უკვე რაც დავინახეთ, უკვე არის ეს პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანილი მოცემულობა, რაც დღეს მიმდინარეობს თხოვენ გახარიას გადადგომას. აი ამიხსენით გავრილოვის თემიდან დაწყებულ საკითხზე, როგორ შეიძლება მოთხოვნა ყოფილიყო. ლეიბორისტული პარტიის კახეთის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ტელეკომპანია თანამგზავრთან აღნიშნავს, რომ გახარიასთვის თანამდებობის შენარჩუნების დირექტივას შესაძლოა ივანიშვილს რუსეთი აძლევს. ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობიდან გამოსავალს ნიკოლოზ ვარდოშვილი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნაში ხედავს. აი ცნობილი ღამის შემდეგ, აი ცნობილი პარლამენტის სხდომის შემდეგ, როდესაც ერთი კაცის სურვილის გამო სადეპუტატო იმუნიტეტი შეუჩერეს ხალხის არჩეულ deputāts, არანაირი ლეგიტიმაცია აღარ აქვს ამ პარლამენტს. ერთადერთი გამოსავალი არის ის, რომ დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ ამოწურა ყველანაირი ლეგიტიმაცია. იმის მიუხედავად, რომ გიორგი გახარიას განცხადებით იგი თანამდებობიდან წასვლას არ აპირებს, შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის მოთხოვნით თბილისში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გიორგი გახარიამ კვლავ უპასუხა ჟურნალისტების კითხვებს და განაცხადა, რომ თუ დადგინდება, რომ პოლიციელების ქმედებაში ან მათ მიერ გამოყენებულ ტექნიკაში იყო დიდი რაოდენობის სისტემური გადაცდომები, ის მზად არის დატოვოს თანამდებობა.
საქართველოს პარლამენტის წინ მიმდინარე მოვლენებს ზესტაფონელი კანონმდებლებიც აფასებენ. პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად ძალადობა და აგრესია ყველა მათგანისთვის მიუღებელია. ერთნაირად რადიკალურები არიან საკრებულოს წევრები. ასევე გავრილოვის ვიზიტსა და მის მიერ ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს პირველი პირის სავარძლის დაკავების შეფასებაში. თუმცა მათი შეხედულებები განსხვავებულია 20-21 ივნისის სისხლიან ღამეს განვითარებული მოვლენების მიმართ. 20 ივნისს თბილისში დაწყებული მასშტაბური აქცია ამჟამად ერთი მოთხოვნით მიმდინარეობს. გადადგეს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. პარლამენტის წინ არსებულ აქციაზე არის შეინიშნება არაპროფესიონალური დამოკიდებულება საქმისადმი, არაკომპეტენტური შეხედულება და უკმარისობა ცოდნისა ასეთ შემთხვევაში როგორ გამოიქცეს მანიფესტაცია, ვესმის რომ ახალგაზრდებს ვიღათ ეს ყველაფერი და ლიდერები არ გააკარეს სიგაურებას, შეინიშნება კიდეც. ჯერ ვერ დავიძახებ ჩვენ ეს გადადგეს, ჯერ უნდა ვაცაროთ ხელისუფლებას, გამოძიებული იქნეს ესა ვინ რა დააშავა, ბრძანება გაიცა ხელისუფლებიდან და იმის ყვალობაზე იქნა გამოყენებული ეს ტყვიები თუ ვიღაცამ თავისი კერძო ინტერესები გამომდინარე იხმარა, ეს უნდა დადგინდეს. პარლამენტის წინაშე არსებული მანიფესტაცია უნდა მოითხოვოს გადმოყენება კი არა, უნდა მოითხოვოს მიცეს დრო ხელისუფლებას. ეხლა არის ძალიან რთული მდგომარეობა, ყველამ მაქსიმალურად უნდა გამოიჩინოს სიფრთხილე, იმიტომ რომ ჩარეულია გარეძალები და რაღაც კონსენსუსამდე უნდა მივიდეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ამის ესკალაცია ხელს აძლევს მხოლოდ ჩვენს ტერს და მათ შორის ჩვენს მეზობელს რუსეთის ფედერაციას. არ შემიძლია არ გამოვყო ის, რომ ამ სიტუაციაში განსაკუთრებული, რა თქმა უნდა, მმართველმა გუნდმა უნდა იყოს პასუხისმგებლობა და მან უნდა მართოს სადავები, მაგრამ ოპოზიციის კონსტრუქციულ ქმედებებზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, რასაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხედავთ. წამყვანი რაც იყო, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ეს იყო შეურაცხყოფა ქართველი ხალხისა. ხშირად მიფიქრია, რომ ხომ არ არის პრობლემა თვითონ ჩვენში ხალხში. ხშირად ქართველ ხალხს ბევრი ისეთი რამე მოუთფენია, რადგან მე პირადად გული დამწყვეტია, რატომ ითქეს ამას ქართველი ხალხი. აი ამ მოვლენების შემდეგ ვხედავ, რომ არც ისეთ ცუდად არის ჩვენი საქმე და ქართველ ხალხს შეუძლია და აქვს უნარი პასუხი გასცეს ისეთ მოვლენებს, რაც მისთვის მიუღებელია. არ შეიძლება ასეთი ამბების პატიება არ შეიძლება არავისთვის. ამიტომ ჩვენი მთავრობა გადაიხდეთ ამაში აუცილებლად დიდ ფასს, მიმაჩნია რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებული და მათ მიერ გაკეთებული აქცია, რომელსაც მე მოუწოდებ, პირადად მოუწოდებ ამ ახალგაზრდებს, რომ გაემიჯნონ და თავიანთი აზრი ახალგაზრდებმა ყველას და დამოუკიდებლად დააფიქსირონ, რასაც მე დარწმუნებული ვარ ჩვენი სახელმწიფო მოусმენს. იმიტომ რომ მე პრემიერ-მინისტრის გამოსვლას და ბატონო ბიძინაევანიშვილის გამოსვლას მოусმენ და მათთვის მნიშვნელოვანია და მართლაც მნიშვნელოვანია ჩვენ სახელმწიფოში ახალგაზრდების ჩართულობა, თუნდაც პოლიტიკურში, თუნდაც საჯარო განხილვებში და მე მიმაჩნია ესე რომ უნდა გაემიჯნონ ეს ახალგაზრდები, ჩამოყალიბდნენ ბატონო გიორგი გახარიამ. მე მინდა პირადად რომ მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ მან ჩვენ ქვეყანას ააცილა აი სრული ქაოსის, სრული ამსაწყის მნიშვნელობით. იპოთეკური სესხის დაფარვა მოსახლეობაში კვლავ მწვავე პრობლემად რჩება. ხშირად მსესხებელი ვალის გადახდას ვეღარ ახერხებს და საცხოვრებელს კარგავს, თუმცა იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებით ცვლილებებია, რამდენად გამოასწორებს ახალი რეგულაციები მდგომარეობას და ზოგადად ვინ არის პასუხისმგებელი დაუფარავი სესხებისა და ჩამორთმეული სახლების გამო. ტელეკომპანია TV4-ის სიუჟეტიდან შეიტყობთ. იპოთეკური სესხების შემთხვევაში რეგულაციები შემსუბუქდება. ამის შესახებ ინფორმაციას საბანკო ასოციაცია ავრცელებს. ასოციაციის ცნობით კომერციული ბანკები ლარში იპოთეკური სესხებისათვის ახალი პროდუქტების შემუშავებას იწყებენ. კერძოდ, ლარით იპოთეკური სესხების გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში კომერციული ბანკები მსესხებლის გადახდის უნარიანობას შიდა მოდელებით შეაფასებენ. ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებულ ცვლილებას ის ეხება კონკრეტულ კოეფიციენტებს, კონკრეტულ დათქმებს ჩვენი შემოსავლებიდან გამომდინარე იპოთეკური სესხის ოდენობაზე. მაგალითად სიტყვაზე ჩვენ თუ 5000 ლარამდე შემოსავლის შემთხვევაში იპოთეკურ სესხთან დაკავშირებით თუ 5000 ლარამდე გვაქვს შემოსავალი, დაახლოებით თვიურად 2500 ლარამდე შეგვიძლია მიმართოთ სესხის დასაფარავად. ანუ ეს კანონმდებლობის მიერ ესე არის რეგლამენტირებული და ესე არის დადგენილი.
იპოთეკური სესხის არასწორად გაცემით ან სესხებლის მხრიდან ნაკლები დაკვირვებით შეძლებენ თუ არა კონკრეტული თანხის დაფარვას არაერთი შემთხვევაა, როცა მომხმარებელი სესხს ვერ იხდის და კარგავს ერთადერთ საცხოვრებელს. სესხებლები ჩივენ კომერციული ბანკების მაღალ პროცენტზე. როგორც იურისტი აცხადებს, მაღალი პროცენტის დარეგულირებას ბაზრის კონკურენტუნარიანობა განსაზღვრავს. ჩემი აზრით სესხის განაკვეთი უნდა ცოტა შემცირდეს, ძალიან დიდი პროცენტია და თუ შემცირდება განაკვეთი, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. იმდენი უნდა აიღოს სესხი, რამდენიც აქვს შემოსავალი, ამის პროპორციულად. არ საზღვრავენ რამდენი შემოსავალი აქვს და გადაიხდის თუ არა ალბათ. თუ ხარ თანახმა უნდა აიღო, უნდა გადაიხადო. აბა სხვანაირად როგორ იქნება? ბანკი თქვენ ფულს არ შეგარჩენთ და ვერ შეგარჩენთ. დაუკარგავთ, მაგრამ აი თვითონაც არის იმათ უბრალეულობაც იმაში, რომ მიდიხარ და სესხს იღებ. ხომიც იმას გადახდა უნდა. ეგენი იპოთეკური არიან ძალიან დიდ პროცენტებს აქვს. კარგი იქნებოდა თუ აი სახელმწიფო დაარეგულირებდა ისე, რომ არ ქონებოდათ ბანკებს და ეს დიდი პროცენტი ქონებოდა დაბალი პროცენტი. ძალიან დიდი პრობლემაა მართალია. გაცნობიერებულად ბევრი აკეთებს ამას, იმიტომ რომ უჭირს ხალხს და არ იცის სხვა რა გამოსავალი ნახოს. ძალიან ბევრი ადამიანი დებს ბინას, რომ სხვა გამოსავალი არ აქვს და ამიტომ აკეთებენ. რომ უკეთეს ცხოვრება რო ქონდეს, ალბათ ხალხი არ გააკეთებს ამას. ერთხელ კანონმდებლობის მიზანი იყო, რომ დაეცვა მოქალაქეების საკუთრება და უფრო მეტი დაცული ყოფილიყვნენ მოქალაქეები და ის რისკები, რაც არსებობდა სამოქალაქო ურთიერთობაში, უფრო მეტად დაცული ყოფილიყო, მაგრამ მეორე მხრივ უარყოფითია, რომ უფრო გაძნელებულია ეს სესხის აღება. და ეს რა თქმა უნდა პრობლემას ქმნის მოქალაქეებისთვის ის მეტი ბიუროკრატიული ბარიერი, რომელიც უკვე გაჩნდა ამ სესხის აღებასთან დაკავშირებით. თავარი არის კონკურენცია იყოს, ანუ ჩვენ შევქმნათ კონკურენტული, უფრო მეტად კონკურენტული ბაზარი და ხელი შეუწყოთ კონკურენტული ბაზრის განვითარებას და კონკურენციის პირობებში ეს უფრო მეტად დარეგულირებული იქნება. აღნიშნული ცვლილების დაანერგვა ხელს შეუწყობს იპოთეკური პროდუქტების დივერსიფიკაციას, მათ შორის იპოთეკური სესხების გაცემას მშენებარე პროექტებისთვის. ცვლილების მიხედვით ნებადართულია ფიზიკური პირის შემოსავლის შესწავლა ბანკის შიდა პოლიტიკა პროცედურების მიხედვით. ცვლილების მიზანია საბანკო სისტემა ფოკუსირებული იყოს რეგულაციების სისტემატურად სწორ ასახვაზე, ასევე იყოს ნაკლები რისკი, რომ სესხებელმა დაკარგოს საცხოვრებელი ბინა. დევნილს, რომელიც საქართველოს ტერიტორიას სამ თვეზე დიდი ხნით დატოვებს, სახელმწიფოს შემწეობა შეუწყდება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა შესახებ კანონში ცვლილება შედის. ახალ ინიციატივას პირველი მოსმენით 86-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი. მოქმედი კანონის მიხედვით დევნილს ქვეყნის დატოვება 2 თვის ვადით შეუძლია. კანონის ინიციატორების განცხადებით კი ცვლილების აუცილებლობა იმ ფაქტმა გამოიწვია, რომ ქვეყანაში არსებული სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებიდან გამომდინარე, მოქალაქეები მეზობელ და ევროკავშირის ქვეყნებში სეზონურ სამუშაოებზე მიდიან. ევროპის ქვეყნებთან უვიზო რეჟიმია, რომლის ხანგრძლივობა 3 თვეს არ აღემატება. აღნიშნულიდან გამომდინარე კი ხშირია შემთხვევები, როცა კანონით დათქმული 2 თვიანი ვადის დარღვევის გამო დევნილის დახმარება უწყდება. ასეთი იყო 28 ივნისის სიახლეები რეგიონ ნიუსი დღეს ამით დასრულებულია. მე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.